გისურვებთ წარმატებულ დღეს. Ოჯახის დაგეგმარებაზე მოგახსენებთ, ოჯახის დაგეგმარება რას გულისხმობს თავისთავში? Ეს არის წყვილის რეპროდუქციული ჯანმრთელობა პლუს კონტრაცეპტივების ადეკვატური მოხმარება, დანიშნა რა თქმა უნდა კვალიფიციური მედპერსონალის მხრიდან. Да, зустат да სწორად აღნიშნეთ თქვენ, ჩვენ მეანგინეკოლოგები ამ საკითხში ვერთვებით არა ახალშობილის მიღებიდან ან თუნდაც ჩანასახის მიღებიდან, არამედ გაცილებით უფრო ადრე, მაშინ როცა იწყებს წყვილი თანაცხოვრებას. Да, ну, თავის არში ოჯახის დაგემარება ზუსტად ამას გულისხმობს, ან მივიღოთ, უნდა მივიღოთ ახალშობილი მაშინ როცა წყვილს სურს მისი მიღება. Უნდა და გვეხმარება ეს ყველაფერი ბავშვებს შორის ასაკობრივი ზღვარი დავიცვათ ისე როგორც წყვილს სურს, ასევე წყვილის ასაკობრივი ზღვარი, ანუ ვახნაგულისმოვია ძირითადად უფრო ახალგაზრდა ასაკში მიღებულ ბავშვებზეა ლაპარაკი, იმიტომ რომ გაცილებით უფრო ჯანმრთელები არიან, მithmetes ქალის კვერცხჯრედზე თქვენ მოგეხსენებათ, უფრო ხარისხიანია და უფრო ჯანმრთელი ბავშვები იბადებიან 25 წლამდე ასაკში დაფეხმძიმების შემთხვევაში. Ესეთ რა, მოდით მე აქ ჩვენ პარალელურად ჩაკეთებით ხოლმე. ასაკსაც მინდა შევეხოთ, რა თქმა უნდა, თქვენ გეცოდინებათ. აი მაგალითად მე როგორც მსმენია 25 წლის ზევით უკვე ხანდაზმულ ორსულად ითვლებს. არა თუ არა? არა, ეს არ არის სწორი მონაცემი. ხანდაზმული შეიძლება ვიგულისხმოთ 35 წლის შემდეგ, იმიტომ რომ ხანდაზმული 25 წლის ზევით როგორ იგულისხმება? 35 წელიწადი ეს არის შეულებრივი რეპროდუქციული ასაკი, საკმაოდ აქტიური, სადაც შესაძლებელია ქალს აქვს ქალის კვერცხუჯრედი არის საკმაოდ ხარისხიანი, შესაბამისად ბავშვებიც შესაბამის სტატისტიკური მონაცემის რა თქმა უნდა დაცვით, ნუ ჩვეულებრივად იბადებიან ჯანმრთელები. მარტივად ხდება ჩასახვა და ასე. მარტივად ხდება ჩასახვა და თუ დახმარება საჭირო, ზუსტად მაგიტო ოჯახის დაგეგმარებაში ზუსტად ექიმი იმიტომ ერთვება, რომ მივიღოთ ზუსტად ისე, ანუ მაქსიმალურად გავითვალისწინოთ წვილის მოთხოვნა და დავგეგმოთ ისე ორსულობა, რომ არ ავიცილოთ თავიდან არასასურველი ორსულობა, შესაბამისად სტატისტიკური მონაცემები ვიცით რა სავალალო აბორტებთან მიმართებაში საქართველოში და არა მარტო საქართველოში, რომ შემცირდეს აბორტების რიცხვი და ორსულობა იყოს მაქსიმალურად მისაღები წყვილისთვის, რომ მათი შვილები ორსულობის რაოდენობა ზუსტად ერთმანეთს წყვილის თანაცხოვრებაში. აბორტი ახსენეთ თქვენ, ამიტომ აქ ვკითხავთ კონტრაცეპტივების როლი ოჯახის დაგეგმარებაში და ასევე მათი გავლენა აბორტის რაოდენობაზე. ანუ რას ნიშნავს? აი რა უნდა ვიგულისხმოთ ჩვენ აქ იმ შემთხვევაში, როდესაც რამდენად ასე თქვა სასარგებლოა აი ამ კონტრაცეპტივების მიღება ან პირიქით საზიან? ნიშნავს როგორ? როდესაც წყვილი მიმართავს ექიმს, გინეკოლოგს, ამ შემთხვევაში მათი სურვილის გათვალისწინებით ექიმი იწყებს უკვე ზრუნვას იმის შესახებ, რომ მიიღონ ორსულობა მაშინ, როცა ეს არის საჭირო. თუ არ არის ორსულობა აუცილებელი და წყვილისთვის სასურველი მაშინვე, დაუყოვნებლივ მაშინ ვიწყებთ კონტრაცეპტივის გამოყენებას. კონტრაცეპტივის გამოყენებას და დანიშნვას პაციენტისთვის, რა თქმა უნდა, მათი სურვილის შესაბამისად ვახორციელებთ. Ანუ თავაზობთ რამდენიმე ვარიანტს, იმიტომ რომ კონტრაცეპტივი მხოლოდ ბარიერული არ არის, ან მხოლოდ აბები, როგორც ამას უწოდებენ საზოგადოებაში, რეალურად ეს არის კომბინირებული ორალური კონტრაცეპტივები. გაცილებით ბევრი სხვა საშუალება არსებობს კონტრაცეფციის და იმის მიხედვით, თუ ქალის ჯანმრთელობა რის საშუალებას გვაძლევს და მათი მოთხოვნა სურვილი რაზეა დაფუძნებული, იმის მიხედვით შეგვიძლია შევარჩიოთ კონტრაცეპტივი. რა თქმა უნდა, იქ ქალის ჯანმრთელობის კვლევას ვიწყებთ, თუნდაც მინიმალური კვლევებით, კონსულტაციით, სისხლის ანალიზით და ასე შემდეგ, და იმის მიხედვით, რაც მათთვის, ანუ წყვილისთვის იქნება კომფორტული, იმ კონტრაცეპტივს შეურჩევთ და დავგეგმოთ ორსულობას მაშინ და მოხსნით კონტრაცეპტივს მაშინ, როცა მათთვის მისაღები იქნება ორსულობა. შესაბამისად, გაუთვალისწინებელი ორსულობა აღარ დადგება და ეს პირდაპირ პროპორციულად იმოქმედებს იმაზე, რომ შემცირდება აბორტების რიცხვი. Ну, შესაბამისად, ორსულობა დადგება სასურველი მაშინ, როცა წყვილს სურს. Да, კონტრაცეპტივის როლი შესაბამისად ამაში ძალიან დიდია და თავიდან აღვაცილებს არასასურველ ორსულობას, არასასურველ აბორტთან ერთად. მაგრამ არ არის მაგალითად საფრთხის შემცველი, კარგი, თქვა და არ გინდა რომ ჯერ თქვა გაქვს სხვა სამომავლო გეგმა და არ გეგმა ორსულობას ახლო მომავალში. ის თქვა მედიკამენტი თუ რაც არის რომ მივიღო იმისთვის რომ არ მოხდეს ჯერ თქვა ჩასახვა, ეს შემდეგ ჩემს ჯანმრთელობაზე არ ისახება? საფრთხის მომცველი რამდენად სანდოა ის მედიკამენტი რომელსაც თქვენ შეგურჩევთ ჩვენ?
медикаментების არჩევნის ფართოა, ამიტომ ვთქვი, მრავალი სხვა, ანუ არსებობს ბევრი პრეპარატი, რომელიც შეიძლება კონტრაცეფციისთვის. ხომ არის თქვა, ისტორიად მაგას ვამბობ, ხომ არის, რომელიც სავალალოდ სრულდება, შემდეგ უჭირს ქალს დაორსულება, საერთოდ შეიძლება მივიდეთ იქ. უფრო მეც გეტყვით მე. მე ვფიქრობ, რომ და არა მარტო მე, ანუ ეს დამტკიცებულია მრავალი კვლევის საფუძველზე, ჩვენ ვიცით, რომ კონტრაცეპტივები, თუნდაც ეს კომბინირებული ორალური კონტრაცეპტივები, თუნდაც მხოლოდ პროგესტინის შემცველი კონტრაცეპტივები, არა თუ სავალალო დასრულებს, ხალ ესენი გამოიყენება ჩვეული მკურნალობისთვის და ქართულ ან ქალების დარღვეული ჯანმრთელობის აღდგენისთვის. Да, ра, раме ისეთი мал საზიანო იქნება ის იმ შემთხვევაში, თუ არის ჩატარებული არა სათანადო კვლევები, კი მათ აქვთ დანიშნეს უკუჩვენებები, მაგრამ ეს უკუჩვენებები თუ არ იქნება გათვალისწინებული და გვერდითი მოვლენები მათ შემთხვევაში მივიღებთ არასასურველ შედეგს შემდგომში. სწორად დანიშნული კონტრაცეპტივი არა თუ ავნებს ქალს პირიქით, მათი ჯანმრთელობის გამოსწორებაში უძლია და ინიშნება სამკურნალოდ როგორც. Да, мамакацис роли ოჯახის დაგეგმარებაში როგორია? Мамакацис роли ოჯახის დაგეგმარებაში საკმაოდ დიდია, მე ვფიქრობ არანაკლები ვიდრე ქალის როლი. ამიტომ აუცილებელი წვილის კონსულტირება გინეკოლოგთან და არა მხოლოდ ქალის. Мамакацис შეუძლია გამოიყენ, ანუ შეთანხმდეს მის პარტნიორთან, მეუღლესთან, როგორც კონტრაცეფციის სახეობის შერჩევაში, ასე უფრო მეტიც არსებობს მამაკაცის კონტრაცეფცია, ხო? არის რიგი შემთხვევები, როდესაც ქალის კონტრაცეფცია ან მიუღებელი, ან შეუძლებელია ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, და უნდა გადავიდეთ უკვე იმაზე ვიზრუნოთ, რომ კონტრაცეფცია მოხდეს მამაკაცის ფაქტორიდან გამომდინარე. თუ გამოურიცხავთ ბარიერულ მეთოდს, რომელიც ხშირ შემთხვევაში არასასიამოვნო და მიუღებელია წყვილისთვის, შესაძლებელია მამაკაცის უკვე ქირურგიული გზით კონტრაცეფციაში ჩართვა, ანუ ამას ჰქვია გადაკეტვა სათესლის სადინრის, როდესაც ხდება უკვე კონტრაცეფცია მამაკაცის ფაქტორიდან გამომდინარე. მაგრამ ამას აქ თავისი მეორე მხარე, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ეს არის შეუქცევადი კონტრაცეფცია და შემდგომ თუ წყვილს დაგეგმილი აქვს სხვა შვილების სკოლა, ვეღარ შეძლებს. ბატონო, ზარია პირდაპირ ეჭერში და მოდი იქნებ სმენელს ალბათ ან შეკითხვა ეკრემა თავის მოსაზრება თემასთან დაკავშირებით, ალბათ იმედია. მოგესალმებით. დიახ, დიახ, მოგესალმებით, ჩემო კარგო. მე რა, ჩემო საყვარელო ადამიანო, მე ძალიან გულის ტკივილით რეკავე ახლა. აი ამ ბატონს თუ ესმის ახლა რასაც ლაპარაკობს, რომ კონტრაცეპტივები თურმე არა თუ ჩასახვის საწინააღმდეგოდ და ასე შემდეგ გამოიყენება, რაც თქვა, არამედ თურმე სამკურნალოდაც კი გამოიყენებათ. ახლა მე ერთ რამეს გეტყვით. მე 13 წლის წინ უმძიმესი სენით ვიყავი დაავადებული. თავი განვიკურნე ტიბეტური მედიცინით. 11 დეიტად ექიმებმა მჯიჭგნეს, ამომაჭრეს რა ვიცი რამდენი რაღაცა ხანსად, არ დავკონკრეტდები. აი უკვე რომ მე მიწის მოყრა დაენანათ, მეტი გზარვა აღარ მქონდა და სორინას კლას გარესმა გამოეტანათ, მე უკვე ღმერთის იმედად ვიყავით არჩენილი და რაღაცა არ ვიცი მანქანებით მივადექი აი ამ ტიბეტურ მედიცინას. მე დღეს სრულიად ჯანმრთელი ველაპარაკები, დღეს MRT-ს პასუხსაც კი მივდივარ, სისხლის ჰემოსკლარი სკანირება გავიკეთე, ვაგინალური ეხოსკოპია მათითაშვილთან, უნიკალური, უიდეალურესი შედეგები მაქვს, გაოგნებული დარჩნენ ექიმები. ესეთი ხარისხის სისხლი ჩვენ არ გვახსოვსო. ხალხო, სადეძეთ განკურნების მეთოდებს, ყველაფერი ბუნებაშია, წაიკითხეთ, ბუნება მკურნალია, ხალხო. როგორ შეიძლება წამალი სიმპტომებს აჩერებს და 5-10 წლის შემდეგ ასმაგი დარტყმით აღმოცენდება ორგანიზმში. თქვენ ჭკუაზე მოდით, ეს არის ნარკოტიკების და იმის რა ქვია, ის მე მაფია, აცრები და ასე შემდეგ. შვილიშვილი მყავს 11 წლის, უკვე მე ვიცოდი და ჩახედული ვიყავი ისეთ დროს გაჩნდა ჩემი შვილიშვილი, მადლობა უფალს, ერთი აბი არა აქ დალეული, არც ერთი აცრა არ ჩამიტარებია, ბავშვი არის უჯამრთელესი, უგონიერესი, არავითარი ქერზი არ არის ყორთი. აი ეს ვიკვებები ალბათ ინდივიდუალურია, დიდი მადლობა, მაგრამ ის რომ მედიკამენტი შეიძლება დროებითი, მაგრამ არის ისეთი დაავადება, რომელიცაც კურნავ ზოგადად, ხო?
Ось то, что чуем. Хабатон из Мосазреба и хода, Леван и Албат Гасем спасут. Буне бривиет, кое как там мисуплеба, диги малворон, дарекет, саинтересува, буне бриха. Мы урем харецаре, Хабатон, вигаси сушили, бати бет урида сайтот, эсетииса, мисайтот миугебели. Самитом, мадлубором, джамтали хат, джамтал базгистор, тумца, абсолютно хоши, медицина, да, укое, хахури, ту, зули, амиц, гора, рари, хвак, абсолютно хоши, гору пасуха. Могах се непта, пиролики, михария, Хабатон, джамртелия, да дава зусте верт пакцером, медицина, арарис, аспроценти, ани мецниереба, да квела пациентам мартебаши, ратмона, индивидуалури мидгома сачиро, да квела пациент чуен вермиуцемт, аспроценти, ан гарантияс, раме дава девис, болумде ганкурне бише сахе. Винайдан ме арвици Хабатонма радиагнозит, им курнала, садим курнала, да рогорим курнала, да митуметес, ме уар опиц, верапперс, вер витко. Им чаре вебзеромелиц масса узкая, это булда. Виме до неба дарц, он был вар дит процента дима широм. Албат рагаца рагац сапудзуели о аутсиле блади им чаре веб хирургиулиан. Калатома хирургиули чаре вебицигулис махо. Тундас медикаментозур тундас хирургиули чаре вебишес ахе. Залиан михария ром. Гаум артлебели самецино чаре вебишем де. Ам калбатонс ушвела сва альтернативулма халхурма медицинам. Маграм мевар екими мевици. Расуак этеб ме чуен екими мавицит. Разве мушаобт, ра препаратебит мушаобт, ра кулевеб там гуак сахме да рис сапудзуэлзия данишну лез медикаментеби. Шеса вам жат. Истром препараты Арунда Миевода, препараты из Миреба, Рагаца, Азианепс, да, Джамптелоба Сукнис, Саптес, ну, Хабатон Аксена, контрацент, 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 деспатки Аксена, облиот команд Куаром, Арамшилиба, Мисси Версиару, Арамшилиба, Кетима, Серкеба, Тупса, Коргурсе, Кима, Аксена, Мойхуан, Магали, Тимисару, Штебахон, Ханда Хандия, Ми, Эльтрагаца, Магали, Мойхуан, Мейс Хоши, Смина, Хабатон Сутхра. Сул сва рицхвебзе да сул сва статистика гок чуен. Вици, а я ми спомидам. Зустат вицеру, эсэ ха. Чуэру, ми укой там камац. Хо, бунамир масас тавич мосас реба гау мартла, шут хош да. Мадлу бага мерсум, эс Хабатоне гадарча, тумца, а мис гамо ха чуэн вэр витхуй да, верц Хабатоне ас процент я витхуй шилба, вихац организмзе, эгресо дубл тибет ури чарева, исикот. Ме магата, дети рагави, ге амбулу друса, и рато вахсене, Контрацептив. Контрацептив. Хо, а полиуси, да буне бревис. Мы, магалита, суарвичот, суарвичот, хочешь, да шем тховит, гави гером, магалита, грецо де буле, одам каргатит цеха, виа гра, рац амали царис, турме асеве, и хенебен, вицес, вицес, гулиц дава деба. Грецо де буле, сис хрисан. А то мокавсе с магалити, лева, сорат гами, гану. Эхла, магло, ам логики, тхо шелеба, вигасистуй, си самали, ара им да мишуле бит игреби, да мирон кал, ме ше ухты, я сет адамиянс, Хабатон исуал сам цамалс, да, мис, манис, вар, мигос, эс самали, мас гулис, ки, гулис, эгрецо добули, гулис мушаобаши, хелс уцхобс. Ме арвицо, де шем дегро, дав интерес, да, дав гугле, да ми ухты, сайдан цамови, да сайтан цамалс, эс, сис хас мимок се вас уцхобс, хас раз буне бреве эрексиас гамойцовс. Ай, амито мови хуан, эс магай тиро, шелеба гагик вирдо, шоуне, гагик Хо, там Хабатон исуамс, амас, да сонсран рискам имтро, мас гулис да авадебах, ромэль цэс тамали шоэлис. Судия буне бриви эс. Мы амас верит, кое аргучили бэх эс маграм. А имито мой ухон эс магалити. Верга иге пасе. Плюси асагда, минуси асагда. Саэрто сходан ишмоле бит сонс кал гогуна ам цамас. Могар сэнэ. Сабед нерот, сабед нерот. Чуэн вицит. Рад, ану, из схода, сул схода сва система зия, клапараки, ану, ткуэнс мир даса хелебе ур препарати, ану, скесобриви диспункциис, организмизни, там, ану, миси гамо кенеба, да гулсис завта, ану, Ez gazagebia, magram, chuentan, chuen shemtkhovashi ekhla razeb saubrot es kontraceptivebi, samtsukharo arom kholod albat ert sakhis kontraceptivze gvitsebs laparaki, kombinirebulo rarul kontraceptivze laparaki, albat Khalbatonis zaridanats miukhdit amas, magram, samtsukharo arom kholod amaze gvitsebs saubare. Kontraceptivebis sakhoba zalyan bevria, es ararets kholod kombinirebulo rarul, anu egret tsodebuli kokebi, me vtkvi es ares progestinebits, romlebits svadasva formit gamodis bunebashi, anu medicino
ასე ქსელები უკვე სხვადასხვა ფორმით აწარმოებენ ამ მედიკამენტებს, როგორც აბების ისე იმპლანტების, პლასტერების სახით, ინექციების სახით და მხოლოდ აბებზე არ არის აქ ლაპარაკი. Და ჩვენ ზუსტად ვიცით მისი სამკურნალო ეფექტი რაში მდგომარეობს და კონტრაცეფციული როგორ გამოიყენა. Да, და კონტრაცეფციული ეფექტი რაში მდგომარეობს. Амитот ви რომ არ მივიდეთ სავალალო შედეგთან, უნდა იყოს ადეკვატურად კონსულტირებული წვილი და ადეკვატურად დანიშნული კონკრეტული მედიკამენტი იმ შემთხვევაში რა პათოლოგიასთან გვაქვს საქმე, ან საერთოდ გვაქვს თუ არა პათოლოგიასთან საქმე. Თუ პათოლოგიასთან არ გვაქვს საქმე და კონტრაცეფტივს ნიშნავს, მაშინ ხო არაფერში ვაჭრი, რატო ვიცი? არაფერ, მას შეიძლება გვერდითი მოვლენების სახით მცირე რაღაც გამოვლენებები ქონდეს, ისეთი როგორც არის საერთო სისუსტე, თავბრუსხვევა, მაგრამ ამასაც აქვს ამის მოვლის საშუალებებიც არსებობს, დანიშნვის მეთოდები არსებობს, ისე და იმგვარად რომ მოხდეს ამის პრევენცია და ამიტომ არის. კი, პათოლოგია. 4 წუთი რჩება, 4 წუთი რჩება. ამიტომ კი, მოდით შევეხოთ თქვათ პათოლოგიები, რომელიც ხელს უშლის შულოსნობას და მათი კორექცია ქირურგიული მეთოდით. ამიტომ დრომ გაირბინა. ანუ რა პათოლოგიებთან გვაქვს ჩვენ შეხება პრაქტიკულად და როგორ ხდება მისი აღმოფხვრა? პათოლოგიები ბევრია, ორსულობისთვის ხელშემშლელი, მაშინ მოკლედ ჩამოვაყალიბებ, იმიტომ რომ 4 წუთში შეუძლებელია მაგის საუბარი. დაწყებული ჰორმონული დისბალანსებიდან, რომელიც ქალის ორგანიზმში შეიძლება მრავლად იყოს და ზუსტად ეს ჰორმონული დისბალანსის მკურნალობაც ზუსტად ამ კონტრაცეპტივებით შესაძლებელია, ასევე შეიძლება იყოს ისეთი პრობლემები, როგორც არის საშვილოსნოს შიდაშირის, ანუ ენდომეტრიუმის პათოლოგიები, ჰიპერპლაზიები, პოლიპი, თუნდაც შეიძლება იყოს საშვილოსნოს მიომა, რომელიც ღრუს დეფორმაციას, კისტები, საკვერცხის კისტები, რა თქმა უნდა, ზუსტად საკვერცხის კისტებში გამოვლინდება ჰორმონული დისბალანსები. Да, ხშირი არის ნამდვილად უშვილო. Надо საფრთხის შემცველი ასევე რომ თქვა შემდეგ ალბათენი დარჩეს ორსულად. Საფრთხის შემცველი, როცა ანუ კისტა გვაქვს მრავალ ან ძირითადად კისტები არის, შეიძლება იყოს კისტა ფოლიკულური, შეიძლება იყოს დერმოიდული ან ენდომეტროიდული ცისტა. სხვადასხვა სირთულეს. Რა თქმა უნდა, სხვადასხვა მკურნალობა ჭირდება და სხვადასხვა სირთულესთან გვაქვს საქმე და შესაბამისად მკურნალობა და ჩარევაც სხვადასხვანაირი იქნება. ჰორმონული დისბალანსის საფუძველზე ძირითადად გამოვლენილია ფოლიკულური კისტები, რომლის მკურნალობას ზუსტად ვარჩევთ ან მისი ზომის წარმომავლობის ან ანამნეზის აკრეფის შემდეგ ხვდებით როგორ უნდა მკურნალოთ მას და ნიშნავთ მკურნალობას. ვიწყებთ მკურნალობას მედიკამენტოზურად მისი ზომიდან გამომდინარე, კისტის ზომიდან გამომდინარე და შესაძლებელი არის ქირურგიულ ჩარევაზე გადასვლაც, ისევე როგორც ქირურგიული ჩარევა შეიძლება დაგვჭირდეს თუნდაც საშვილოსნოს ტანის პოლიპის, იგივე მიომების შემთხვევაში და ეს ქირურგიული ჩარევები შეიძლება იყოს დამზოგველი, ეგრეთ წოდებული ჰისტეროსკოპული ან ლაპარასკოპული მეთოდით, ასევე ღია ლაპარატომიული მეთოდით გამომდინარე იქედან თუ რასთან გვაქვს საქმე. მადლობა და საკეის რეკვეთაზე. Да, უჭირთ შეიძლება რომ არ შეხოთ არ შეიძლება მე გუშინ აეროპორტში რომ თქვი კიდევაც აეროპორტში რომ მოფრინავდი ხო რაღაცა დავაწყდი ინფორმაციას რომ საქართველოში უკვე დიდი მაღალი სტატისტიკა ფიქსირდება საკეისრო კვეთის. ჩინი მოსაზრება ამ კუთხით და შესაბამისად ბუნებრივია რა განაპირობა ესა და როგორ შეიძლება თქვა თან რა შეიძლება ყოველს გავარო რეალობა თუ ბუნებრივია ეს რეალობა იქნება სამწუხაროდ. თუმცა მოდი ნახოთ სამწუხაროდ თუ საბედიროდ არ ვიცი. ამას სხვადასხვა ქვეყანა სხვადასხვანაირად უყურებს. დიახ, სამწუხარო რეალობა ის არის რომ საკეისრო კვეთების რიცხვი მართლაც მაღალია საქართველოში. ეს არის სამწუხარო რეალობა, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი საფუძველი. რამაც გამოიწვია ამ რიცხვის მატება. ამ რიცხვის მატება გამოიწვია სავარაუდოდ დიდია იმის ალბათობა, რომ უშვილობის სტატისტიკამაც მოიმატა, შესაბამისად საკეისრო კვეთების რიცხვი იმატებს, იმიტომ რომ ჩარევ თუ ორსულობა მიღებული არის ჩარევით, თუნდაც დამხმარე რეპროდუქციული სისტემების ჩარევით, ამ შემთხვევაში თუნდაც ხელოვნური განაყოფიერება, თუნდაც ხელოვნურ განაყოფიერებამდე არ მისული, მაგრამ მიღებული ორსულობა გვაქვს რამდენიმე წლის მკურნალობის შემდეგ. ამ შემთხვევაში მიან გინეკოლოგი დიდ პროცენტში უკვე არჩევს საკეისრო კვეთის ჩატარებას, ვინაიდან ნუ შედარებით უსაფრთხო იყოს მშობიარობა. რისკებს იცილებს თავი და ბუნებრივია და დიახ, სავალალო გამოსავალია შემდგომ უკვე ბავშვების დიახ, ჯანმრთელობის კუთხით, ანუ პროგვიანი კვლევები, რომლებიც
кучу не псором саке из рук этот мигабули ахалшобилеби. Магали это мачонебели. Мачонебели. Мачонебели да. Процент Дидималуба, чуваки, да, голоды, трамдели, мецучи, нино, вер.